გენერალურ გეგმაში ამ რუხაზე ზონირების ნაწილში გამოვლინდა ტერიტორიები, რომელიც უკვე განაშენიანებული, ანუ უკვე სადაც დგას ნაგებობები, ბუნებრივია ჩვენ ვერ წავიდოდით იმ გზით, რომ უკვე არსებულ ნაგებობების დანგრევის რეჟიმით წავსულიყავით. შესაბამისად, დიღმის ტყე პარკში, აი ბოლო მასში მიხედავთ, აი არის შენობა. კი ბატონო, ეს არის შენობა, რომელიც მდებარეობს პარკის შუაგულში, რომელიც დაკავებული არის, ასე ვთქვათ, თავის დროზე ჭალებში, ვთქვათ, არასანქცირებულად ეს შენობა. შენობა არის აბსოლუტურად უსახური და მუნიციპალიტეტი მიიჩნევს, რომ ამ ტერიტორიის მიუხედავად იმისა, ურბანული განვითარების სამსახურთან და გენერალურ გეგმის ჯგუფთან ერთად მიჩნეული იქნა, რომ მიუხედავად იმისა, რომ ეს არის უკვე, ასე ვთქვათ, აშენებული ობიექტი და დაკავებული ობიექტი, აბსოლუტურად მიზანშეუწყლოდ მიგვაჩნია, რომ პარკის შუაგულში არსებობდა ეს ტერიტორია, რომელსაც აქვს შემდგომი განაშენიანების უნარი ზონალობიდან გამომდინარე. ეს არ არის განაპირა, ეს არის შუაგულში მოცემული პარკი. შესაბამისად, ამ ტერიტორიასთან მიმართებით ჩვენ შესაძლებელია სამომავლოდ ქონდეს რაღაც განსაკუთრებული ხედვები, რომელიც ამ ტერიტორიის პარკად ქცევას შეიძლება ეხეოდეს.